ანუ თევზი რო გამოვიდეს. ლიმონი რო თევზი რო გაკეთება, მერე უნდა დაასხა ლიმონი. მაგრამ სოუსის არა, ეგ მერე უკვე შენ გემოვნებაზე მენახი, როცა სოუსს აკეთებ. ეს სოუსიც არ არის, ესო შეიწვევა, მერე ეს უნდა ჩაუშვოთ იმაში. ზემოდან. რომ ორთქლში ეს ყველაფერი ერთად მოიხარშოს. აი ვისაც თევზი გიყვართ, მერე უნდა წითელი პილპილი დააყაროთ. ბროწეული უნდა? ეს უნდა აუცილებლად. მე მეჩვენს. მოიცა რა, მოიცა რა. ცხრა შვილის გაკეთებული, ცხრა მამის გაკეთებული შვილი არ არსებობს, გამიგე? უნდა იყოს მამა ერთი. გაიგე? აი მოგე. ეს. ბროწეული არ იყიდოთ მაღაზიაში რა. ბაზარში იყიდება. აი ესეთი რაღაცა გამოვიდა. ეხლა სანამ ის იწვება, აი ესენი ერთმანეთში. შეიზილეს. აბა რა, თავიანთ შეიწვევს ამას. თავიანთ გემოებს ესენი გაუზიარებენ. ხო და? გეთანხმები. ნახე როგორი გამოვიდა რა. ანუ ახლოდან აჩვენე. აი ესეთია და ოხ, ნერწყვი მომივიდა, რაღაცნაირი კაი სუნი გაუშვა, ხო იცი შენ? გეთანხმები. ფერზეც კაია. მოდი. ნამდვილად. ამას მარილს აღარ ვუშრებით, იმიტომ რომ იქ უკვე მარილი აქვს გაკეთებული იმას. თუ ამას.